Սիմღერა, რომელიც Paul McCartney-ն John Lennon-ის შვილს მიუძღვნა. Hey Jude. Բացի ხება მომდევნო ტურს, მე ვფიქრობ, რომ შენი გამოსვლა ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი იქნება, იმიტომ რომ უნდა იმღერა ყველასთვის ძალიან საყვარელი სიმღერა Hey Jude. აი რა გაგიჭირდა განსაკუთრებით ამ სიმღერის დამუშავებისას? პირველად ამ სიმღერას როცა დაროდესაც მოусმინე, ყველაზე ადვილი ის ადგილი მეგონა, რომელიც სინამდვილეში ყველაზე რთული აღმოჩნდა. და რომ მომერეკვეცი ამ ფამაზე და რა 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 ავაგაზე. აი ეს არის ყველაზე რთული. კი მართლა ყველაზე მარტივი მგონია მეც, იმიტომ რომ ერთი შეხედვით გონია რომ არაფერი უნდა ამის გათებას. საერთოდ თავი ეგ არის, რომ ადამიანს როდესაც მღერ ხა უნდა იგონოს, რომ აი რა ადვილია მეც ავალ და ვიმღერებ. აი ეს არის მთავარი. პრინციპში ძალიან ენერგიულია, ყველასთვის ცნობილია და თუ კი აიყოლიებ დარბას და ისეთივე ხასიათში შეასრულებ ამ ყველაფერს, როგორც ეს ტინა ტურში მოახერხე, ფიქრობ, ნამდვილად გაქვს იმის შანსი, რომ მოხვდე ხუთეულში. წარმოვიდგენ ხოლმე, რომ მაგალითად დათვნა აცხადებს, რომ ალექსანდრე ზაზაროშვილი გადავიდა და აი ესე მგონია, რომ მაგ დროს აი ჩემნაირი გახარებული არავინ არ იქნება, მაგრამ ხანდა ხმე და რო გავაშვები ფიქრებში წარმოვიდგენ ხოლმე, რომ აცხადებს, რომ ვერ გადავიდაო, მაგრამ ვიცი რომ ძალიან გულდამწყობა თუ ვერ გადავედი, მაგრამ მაგაცაც შევეგუები. და ამ სიმღერის მთავარი ნაარსი ის არის, რომ ყველაფერი კარგად იქნება და დავაკავშირებ ჩემს შემთხვევაშიც და იმედი მაქვს, რომ მართლა ყველაფერი კარგად იქნება. To let her into
Ազարաշვილი. Браво. Ძალიან ეფექტური დასასრული დღევანდელი ტურის, დიდი მადლობა. არის თუ არა ჟიურის შეფასებები მზად? Маша ასე. Заза Марჯანიშვილის ქულები. Vokali 10, შესრულება 10, артистизми 10, коллаборация 10. ძალიან რთული სიმღერა არის და დაეთყო კიდეც ხა თავიდან ცოტა მოუმზადებლად დაიწყე. კიდევ ერთი ძალიან სასაცილო რამ შევამჩნიე, რომ უცებ მას თბილისური მოტივიც გაეპარა რა, რაღაც ტირიმ-ტირიმ-ტირიმი, რაღაც ეგეთი იყო რა, რაც ძალიან მოუხდა რატომღაც. ხო, Hey Jude. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ბიჭი ხარ. ბევრი გვაქვს სამუშაო, რა თქმა უნდა. Да, ძალიან კარგი იქნება თუ აი ზუსტად ესეთ კომპოზიციებს სავარჯიშოდ გამოიყენებს, სადაც არის ბევრი ნოტი და ნახევარტონებში, თქვათ, ესეთი შეცვლები ბევრი არის და ეს იქნება ძალიან კარგი სავარჯიშო შენთვის, იმისათვის რომ ეს დეტონაციები მოვსპოთ, რომელიც გვაქვს ცოტა. მადლობა. საერთო ქულა ზაზასგან. უხ. ასეა. მაია დათუნაშვილის ქულები. Vokali 10, შესრულება 10, артистизми 10, коллаборация 10. მე რეკორდის სუნიმცემს, მაინტერესებს მაიას შეფასებები. იცით რა შეა საქმე, ჯერ ერთი ჩვენც ადამიანები ვართ და გძნობთ, რომ ეს ბიჭი ერთ-ერთი ფავორიტია დარბაზის როგორც ჩანს და ამ კონკურსის. რა შეხება ჩემს 10 ქულას ყველა კატეგორიაში? ახლავე გეუბნები ჩემო კარგო ალექსანდრე, რომ ეს არის ნამდვილად იმ სიხარულის, სილაღის და რაღაც არაჩვეულებრივი განწყობის შეფასება, რომელიც შენ მოიტანე. რა თქმა უნდა, იყო რამდენიმე უზუსტობა შესრულებაში, რა თქმა უნდა, ვოკალშიც რაღაც პატარ-პატარა ნიუანსებს მე არ დავეთანხმებოდი, მაგრამ იმდენად ქართველი მომღერალი ბიჭუნა ხარ შენ, ნამდვილი ქართველი, არტისტულობითაც, აი იმითაც, იმ დეტალითაც, რა ზაზამას და ჩვენ შევნიშნეთ, რომ მე შენ ამიტომ დაგიწერე 4-10-იანი. გისურვებ, წარმატებებს. დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, მაიასგანაც საერთო ქულა გვაქვს 40. და მაინტერესებს მიშა მდინარაძის ქულები. მე იმედი მაქვს დავამთხვევთ მაიას და ზაზას ქულებს. ვოკალში 9, შესრულება 10, артистизми 10, коллаборация 10, არაუშავს. გისმენთ. ალექსანდრე, დიდი მადლობა შენი შესრულებისთვის. ძალიან კარგი ბიჭი ხარ, პირდაპირ ვთქვათ, გადასარევი ადამიანი, ენერგიული ადამიანი ზუსტად, ხალისიანი და ეს დარბაზმა ნახე როგორ გადაიდო, როგორც ვირუსი ისე წამოვიდა ჩვენსკენ, შენი ენერგეტიკა, ეს ძალიან კარგია, ეს ძალიან מחარებს. იყო ცირეოდენი დეტალები, ცირეოდენი უზუსტობები, რაც ჩემის აზრით გამოსასწორებელია და ის ერთი ქულა შენ მოგპარა ზუსტად ამან, მაგრამ შეიძლება შენ ახლა ჩემზე ნაწყენი დარჩე, მაგრამ მერე და მერე როცა გაიზრდები, შენ გაიხსენებ, რომ მუშაობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ და არასოდეს არ უნდა ვიყოთ კმაყოფილი საკუთარი თავით. ეს არის ყველაზე მთავარი. გილოცავ. დიდი მადლობა. მიხვდა იმისა, რომ მე ალექსანდრეს მხარეზე ვარ 100%-ით გეთანხმებით. მიშასგან ალექსანდრეს 39 ქულა და მეოთხე ტურის საერთო ქულა სამივე ჟიურის წევრის შემაჯამებელი ალექსანდრე ზაზარაშვილს 119 ქულა. არაჩვეულებრივი შედეგია, დროებით გემშვიდობებით. მადლობა. მადლობა.